5 noiembrie vaciurobis shedegat sakartvelos erovnuli valuta amerikul dollartan mimertebit mkvetrad gaupasulda. Kursi tsuleba mtitkmis 6 tetri sheadgina, ris shedegadats 1 dollaris ofitsialuri girebuleba 3 lari da 40 tetri gakhta. Erovnuli valuta dollartan mimertebit aseti gaupasulebuli bolos martis bolo ritskvebshi iqo. Evrostan mimertebit ki lari 10 tetrit gaupasulda, shedegad 1 evro 4 larze 19 girs. Jamurad bolo 4 samushao dgis ganmavlobashi dollaris ofitsialuri girebuleba titkmis 16 tetrit gaizarda. Oshabatsebma laris kursis merkeobis shesarbileblad 60 milionianii intervenția განახორციელა ჯამურა 2020 წლის განმავლობაში სავალუტო აუქციონების გზით ეროვნულმა ბანკმა 7.10 მილიონი დოლარი გაყიდა. Ეს არის მშრალი რიცხვები, თუმცა ამ რიცხვების უკან დგას გაძვირებული წამლები, პური შესაძლო გაძვირებაზე გახშირებული საუბრები, გაძვირებული საწვავი, თან ის მიუხედავად იმისა, რომ გლობალური ფასი ქვევით ჩამოდის გაძვირებული სესხები დოლარში და ევროში. Ამის ფონზე კი გვესმის, რომ წერტილოვანი შეზღუდვები ეფექტურობის თვალსაზრისით ცოტა გადასახედი გვექნება, რაც სრულ ლოკდაუნს არა, მაგრამ შეზღუდვების გამკაცრებას, გახშირებას და რაოდენობის გაზრდას გულისხმობს. აკაკი ცომაია, ჩემი სტუმარი, მოგესალმებით ბატონო აკაკი და დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Პირველ რიგში მოდი ვთქვათ, დღეს რაზე რეაგირებს ლარი? Ჩვენ გვაქვს ეკონომიკური კლება, პირველ რიგში ეს ფუნდამენტალური ფაქტორები უნდა გამოვიტანოთ წინა პლანზე. ეკონომიკური ვარდნა მარტივად ნიშნავს იმას, რომ ჩვენი წარმოების მასშტაბი ცირდება, ჩვენი შემოსავლები ცირდება და ამან ცხადია უნდა მოახდინოს გავლენა ლარის კურსზე, რადგან ჩვენი კეთილდღეობა შემცირდა და შესაბამისად ჩვენ უნდა უფრო ნაკლები რაოდენობის საქონლისა და მომსახურების მოხმარება უნდა შევძლოთ. ანუ შემოსავალი მცირდება, შესაბამისად გამომდინარე იქიდან, რომ სამომხმარებლო ქალაქში იმპორტირებული საქონლის რაოდენობა და საქონლის ცილი მაღალია, ეს აისახება ცხადია ლარის კურსებს. ეს გარდაუვალი რეალობა არის და ლარის კურსის გაუფასურების ერთ-ერთი მიზეზი ცხადია. გუშინ ჩვენ ბატონო აკაკი ფინანსთა მინისტრისგან მოვისმინეთ განცხადება, როდესაც მან თქვა, რომ ეს ნახტომისებური გაუფასურება ლარის არის მთლიანად დღეს შედეგი იმის, რომ პოლიტიკური პროცესი გადავიდა ქუჩაში და შესაბამისად ასეთი ნახტომისებური გაუფასურების სხვა ობიექტური მიზეზი დღეს არ არსებობს. რამდენად ეთანხმებით ასეთ შეფასებას? Მე ფინანსთა მინისტრის ასე ვთქვათ განცხადებებს მისი ეკონომიკური შინაარსით ვერ შევაფასებ ნამდვილად, იმიტომ რომ ამას არანაირი ეკონომიკური შინაარსი არ გააჩნია. ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ვთქვათ ლარი უფასურდება, არის ის, რომ ლარმა უნდა იპოვოს ახალი წონასწორობის ნიშნები. Მეორე გახლავთ ცხადია არაპროგნოზირებადობის მაღალი დონე. Თავადის ფაქტი, რომ არსებობს ძალიან დიდი კითხვის ნიშნები არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით, ცხადია, რომ ეს ბიზნეს გარემოზე ძალიან დიდ უარყოფით გავლენას ახდენს და შესაბამისად გაუკვეველია რა უნდა ქნან ადამიანებმა, როგორ უნდა გააგრძელონ მომავალში საქმიანობა. ასევე გაურკვეველია ისიც, ვთქვათ, როგორი იქნება ხელისუფლების მომავალი კურსი, ხომ, რა გველის წინ, როგორი იქნება, ვთქვათ, პოლიტიკური გარემო, სისტემა, რამდენად შესაძლებელია მომავალში საქართველოში ბიზნესის კეთება. ეს ძალიან ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არის. ანუ მიტინგები კი არ ახდენს გავლენას ლარის კურსზე, არამედ სინამდვილეში პროგნოზირებადობის ძალიან მაღალი ხარისხი, რომელიც აი ამ პროგნოზირებადობის ძალიან დაბალი ხარისხი, უფრო სწორედ არაპროგნოზირებადობის მაღალი დონე, რომლის წარმოქმნაშიც ლომის წილი ცხადია, რომ ხელისუფლებას მიუძღვის. Ლომის წილი ალბათ მაინც უფრო პანდემიას, მაგრამ ხელისუფლებასაც ცხადია ლოკალური კონტექსტში თუ პანდემიის ფაქტორიც არის, გაურკვევლობის ხარისხი ამითაც იზრდება, ცხადია, იმიტომ რომ მომავალში ასევე არ უცდრა ბოლოდება, გვექნება თუ არა ლოკდაუნი და ასე შემდეგ. ასევე არ უნდა დავაუწყდეს, რომ ჩვენი ეკონომიკის
დაახლოებით მეხუთედი უკავია ტურიზმის სექტორს და ჩვენ ვერ გადავერთვებით ახლა და ვერ დავიწყებთ მოულოდნელად თვითმფრინავების წარმოებას, ვერ გავხდებით უცებ პროდუქტიულები. ხო, ეს სავარდა, ესაა ჩვენი შესაძლებლობა. ამიტომ სანამ ეს ტურიზმის სექტორი არ აღდგება, მანამდე ფიქრი იმაზე, რომ ეკონომიკაში რაღაც გამაჯანსაღებელი პროცესები წავა, არ არეალურია. Კი ბატონო, კიდევ ერთი საინტერესო ტენდენცია, რაზეც გუშინ ჩემმა სტუმარმა ინტერვიუს წერდი ჩეკპოინტისთვის, რომელსაც მაყურებელი ნახავს კვირას საღამოს 10 საათზე ჩვენს სოციალურ ქსელებში ინგლისურად. ჩემმა სტუმარმა ასეთ ტენდენციაზე გაამახვილა ყურადღება, რომ ესე ვთქვათ, რაღაცნაირი მოლოდინები ჩამოყალიბდა თითქოს იმისი, რომ არჩევნებამდე ლარი უნდა გამყარდეს და არჩევნების შემდგომ უნდა გაუფასოს. Და თქვა, რომ ეს მოლოდინიც თამაშობს, ესე ვთქვათ, როლს აი ამ ლარის გაუფასურებაში. თქვენი დაკვირვება როგორი არის ამ მიმართულებით და რამდენად ეთანხმებით ზოგადად ამ ტენდენციას? Zogadat ცხადი ადამიანები ცდილობენ, რომ დასკვნები გამოიტანონ წარსულ მოვლენებზე დაკვირვებით, ხო? Და ის თქვა ტრენდი, რომელიც წარსულ მოვლენებთან არის დაკავშირებული, ეს დაუკავშირონ ასევე მომავალს. ცხადია ამაში რაციონალური, ვერ ვიტყვით, რომ რაციონალურია ეს ადამიანების ასეთი ქცევა, მაგრამ ადამიანებს ეს გვახასიათებს. ასევე ეს შეიძლება ითქვას ინფლაციასთან დაკავშირებით და ინფლაციის ინერციის ტერმინიც არსებობს, რომ თქვათ, გასულ პერიოდში ინფლაციის მოლოდის ქმნის გასულ პერიოდში არსებული ინფლაცია, რასაც უწოდებენ ინფლაციის ინერციას. ასე რომ, თუ ჩვენ გადავხედავთ გასულ ტრენდს, წარსული პერიოდების და არჩევნებს, ნახავთ კორელაციას, რომ არჩევნების წინ ხოლმე ლარი მყარდება და არჩევნების შემდეგ ლარი უფასურდება. ამას ეკონომიკური ახსნა ცხადი არა აქვს, სავარაუდოდ ხელისუფლებები არჩევნების წინ ცდილობენ ყოველთვის ისეთი ინსტრუმენტების გამოყენებას, მონეტარული ინსტრუმენტების გამოყენებას, რაც შეაკავებს ლარს გარკვეული პერიოდის განმავლობაში და შემდგომ ხდება მისი გაუფასურება, თუნდაც იმ ფაქტორით, რომ არჩევნების წინა საარჩევნო პერიოდში საქართველოში, როგორც წესი, იხარჯება ხოლმე ბევრი ფული. კი ბატონო. და აქედან გამომდინარე ხშირად ვიღებთ ამ სურათს. ასევე ყოველი არჩევნები უკავშირდება გაუმყარებლობის ფაქტორს და გაუმყარებლობის ფაქტორიც განაპირობებს აი ამ პროცესს, მაგრამ ის, რომ მაგალითად არჩევნების წინ ლარი მყარდებოდეს და არჩევნების შემდეგ გაუფასურდებოდეს, ეს სტერეოტიპია და სხვა არაფერი, რომელიც ჩვენს ცნობიერებაზე წყალი ახდენს გავლენას და ჩვენს ქცევაზე ახდენს, ჩვენ ქცევის პროექციას ახდენს ახლა. ამ ეტაპისთვის რეზერვებიდან დახარჯული არის 710 მილიონი დოლარი. რა უნდა იყოს, რომელი მაჩვენებელი უნდა იყოს დღეს მთავარი საზომი, რამდენად წარმატებით არის და რამდენად აქვს ეფექტი აი ამ დოლარის ხარჯვას? დოლარის ხარჯვას ეფექტი მოაქვს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ბაზარზე ხდება რაიმე სპეკულაციური ან მოკლევადიანი რყევა. სხვა შემთხვევაში, თუ ეს ეხება ფუნდამენტალურ ფაქტორებს, ხო, და თუ ჩვენ გვაქვს სახელზე გვაქვს ეკონომიკური ვარდნის ტემპი, დოლარის ხარჯვას არანაირი აზრი არ აქვს. ლარი მაინც გაუფასურდება, დოლარი გაიხარჯება და ლარი მაინც გაუფასურდება. შესაბამისად, ეროვნულმა ბანკმა და ახორციელოს ინტერვენციები მხოლოდ იმ დოზით, თქვათ, რა დოზითაც მივიღეთ ჩვენ გრანტები უცხოურ ვალუტაში და მოხდა ამ უცხოურ ვალუტის მერე კონვერტირება ლარში და შესაბამისად ხარჯად ლარ შესაძლებელია, რომ აი ამ დღეს ამ პოლიტიკას ხედავთ ეროვნული ბანკისგან? ბატონო, კითხავთ და დღეს აი ამ პოლიტიკას, ამ ესე ვთქვათ, მიდგომას ხედავთ ეროვნული ბანკისგან, რაც თქვენ ახსენეთ? ნაწილობრივ შეიძლება დაგეთანხმოთ, რომ ხედავ ამ მიდგომასაც, მაგრამ მართალი გითხრათ, ჩემთვის ზოგადად, როდესაც ეროვნული ბანკი ახორციელებს ხოლმე ინტერვენციებს, როგორც წესი ეს ინტერვენციები ხშირად არის დაგვიანებული. ან ის არ ახორციელებს, თქვათ, იმ მომენტში
ce s-a pamisi la o de nobis intervenție. Da, și rat intervenție de Didi Albatobit Holme, Verga de Simșe de Gzera, Zaps, Pirobita de Ronald Banks, Tvat Čapi Krebuli. Ceva geamot, vedno, ca și ceva geamot, sota drogurceba, raris, cam usavali tu gavitualist ineptajam, ca urcolobis magal haris, slat, tkoenaxenet, rogurculok alurat, ise globalurat, da, pandemii zbunebasat tu gavitualist ineptrome, sararis, economicuri, mizezebit cam usavali crizisi, dar omgeam telobak, tamashops, se tkoenaxenet, did roles. Rom ceva geamot, sau că agebul erunul banks, verdava brale, tehacen, laris cursi, sa iaset vadras. E saris gamotrauli obiecturi mizezebitat, gamotrauli imitrom ce ni economica mțir de vada, lari unda u pasul de vodes, a se vede gamotrauli a heli suplebis, clianova și heli suplebis knedebit, Romii naționali care îți cadea eronului banke. Da, chiar și pe biscuiți de ba, ez găhlaft, toate politicuri care mă romelit m-am chamu a caliba, bolo, pe biscuiți băși, sacatoloși, plus își acțer nevi romelit m-am chatara. Am înșec n-a ară prognozire pe do bizarie magali doni. Da, ai ac. Ძალიან თულია ისაუბროთ ხალხე ეროვნული ბანკის მიერ განხორციელებულ მოქმედებებზე, იმიტომ რომ იქ სადაც არაპროგნოზირებადობის დონე ძალიან მაღალია, ნებისმიერი რამ შეიძლება დავუშვათ, თქვა რა შეიძლება იყოს სწორი, ან რა შეიძლება იყოს არასწორი, იმიტომ რომ არ ვიცით ასე შემთხვევაში ეროვნულმა ბანკმა პრინციპში რა უნდა გააკეთოს, უნდა ხარჯოს თუ არა რეზერვები, თუ არ უნდა ხარჯოს პირობითად რეზერვები. Ჩლიანობაში მთელი პასუხისგებლობა იმაზე, რაც დაკავშირებულია ლარის კურსთან, ეს პასუხისგებლობა არის ცხადია ხელისუფლების, არის მთავრობის და მათ შორის ცხადია ეროვნული ბანკისაც. Da, amas მე როგორც შთაბეჭდილება შემექმნა, სადაც შესაძლებელია მაქსიმალურად შევამციროთ ეს არაპროგნოზირებადობა და ეს იქნებოდა ალბათ გამოსავალი. Რა თქმა უნდა, ჩვენთვის უეფა-ის ამალი გახლავთ ის, რომ არაპროგნოზირებადობის დონე უნდა შემცირდეს, იმისათვის დიდი მადლობა. Economicis gajasarehmas, rasat ris nishnebsats me vevkheda. Didi madloba Akaki Tsomaia, Ekonomikuri Kulaviti Institutis khamdvaneli, Sakartvelos da Kavkasiis Universitetebis asotsirebuli professori iqo chventan ertad.